ეს არის საკითხი, რომელიც არ იცი, მაგრამ აუცილებლად უნდა იცოდე. ვილი როგორც მოდალური ზმნა. პირველი ვიდეო ატვირთული მაქვს, ეხლა ვიღებ მეორე ვიდეოს თქვენთვის. ვილის საოცრებანი 2, მეორე ვიდეო. ნახოთ ორი მაგალითი თუ რა განსხვავებაა მათ შორის. I go to the gym for an hour before going to work და მეორე I will go to the gym for an hour before going to work. პირველ შემთხვევაში, როგორც ვიცით, ზოგადად მოქმედებები უნდა გამოხატოთ present simple-ით და კიდევაც არის გამოხატული და ნიშნავს, რომ რეგულარულად ამ მოქმედებას ვასრულებ ხოლმე. მეორე შემთხვევაში present simple-ის მაგივრად გამოყენებულია will, რომელიც ასევე გამოხატავს მოქმედებას, რომელიც რეგულარულად ხდება, მაგრამ ხაზგასმით ვამბობთ, რომ ეს არის რეგულარული და ასე ხდება ხოლმე ხშირად. განსხვავება present simple-სა და will-ს შორის, როდესაც გამოვხატავთ ზოგად მოქმედებებს, არის ის, რომ will-ით მეტად ვაკეთებთ ხაზგასმას რაღაცის რეგულარულობაზე, რომ რაღაც ხშირად და ყოველთვის ხდება. That's all. არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება.